4 დეკემბერს გრიბოედოვის სახელობის თეატრში უკვე შედგება მეგრულ, ლაზურ და სვანური პოეზიის საღამო. ეს არის ხალხური პოეზიის უნიკალური საგანძურები, გენიალური ფშავხევსურული პოეზია, გენიალური ბარის პოეზია, ქართლ-კახეთში შექმნილი პოეზიის უნიკალური ნიმუშები, საოცარი საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში აგრეთვე ლექსად თქმული შედევრები და პლუს გენიალური სვანური და გენიალური მეგრულ-ლაზური პოეზიის ნიმუშები. რა თქმა უნდა, აი ამ პროექტის ამოქმედება ფაქტიურად სტიმულს აჩენს ჩვენში, ბადებს სიცოცხლის ახალ სივრცეს, რომელშიც მერე ნელ-ნელა იწყებს თითოეული ჩვენგანი დამკვიდრებას.